არ გადაიხდიან, არ დავიცავთ. დონალდ ტრამპი ასე მსოფლიოს ყველაზე ძლიერი სამხედრო ალიანსის ქვეყნებს მიმართავს. ამით კი ეჭქვეშაყენებს იმ გაერთიანების მომავალს, რომელიც 75 წელია ევროპაში მშვიდობის გარანტორია. ვფიქრობ, ეს საღიაზრია არა? თუ ისინი არ გადაიხდიან, მათ არ დავიცავ. არა, მათ არ დავიცავ. როცა ეს თქვი კრიტიკის ქარცეცხლში მოვხვდი. იცით, ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც ნატოსთან მქონდა, ისაა, რომ მე ვიცნობ მათ, ჩემი მეგობრები არიან, მაგრამ ამერიკის შეერთებულ შტატებს რომ პრობლემები ჰქონდა და ჩვენ მათთვის დახმარების სათხოვნად დაგვერკა, როგორ ფიქრობთ, მოვიდოდნენ და დაგვეხმარებოდნენ? წესით უნდა მოვიდნენ, მაგრამ მე ასე დარწმუნებული არ ვარ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის სიტყვების ექო ევროპაში კარგად ესმით. მით უმეტეს, რომ წლების წინ მისგან ამ მუქარის შესავალიც მოусმენიათ. შესაბამისად, კონტინენტს სიტყვებიდან საქმეზე გადასვლის წინაპირობა უკვე ჰქონდა. ის 2022 წელს უკრაინაზე რუსული აგრესიით გამძაფრდა. კულმინაციას კი მაშინ მიაღწია, როდესაც ნატოს წევრი სახელმწიფოს პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ტელეფონი აიღო და ვლადიმერ პუტინს დაურეკა. მალევე კი უკრაინას სამხედრო დახმარება შეუჩერა. ევროპამ უკვე შეათანხმა გეგმა, რომელსაც ბლოკის 27-ვე სახელმწიფო იზიარებს და ეს კონტინენტის უსაფრთხოებაზე თანხების მობილიზებაა. ბიუროკრატიული მექანიზმების მოხსნის პირობით. უკრაინის დახმარების გაძლიერებას კი არასრული, თუმცა მაინც უმრავლესობა ემხრობა. წინააღმდეგობის მიუხედავად, ანგარიშგასაწევი სახელმწიფოები მზად არიან საქმე ბოლომდე მიიყვანონ. ვფიქრობ, ისტორია იწერება. ევროპული საბჭოს მისწრაფებაა დარწმუნდეს ევროპის უსაფრთხოებაში და იმოქმედოს იმ მასშტაბით, რასაც სიტუაცია მოითხოვს. ჩვენ მოწადინებული ვართ დავხარჯოთ მეტად, უკეთესად და სწრაფად. პარიზიდან ლონდონამდე თუ ბრიუსელამდე ყველამ ვაჩვენეთ ნება, რომ საერთო ძალისხმევა ჩავდოთ ეფექტურ კოორდინაციაში. ფაქტია, რომ ევროპა აწყდება მკაფიო და ცხად საფრთხეს. ამიტომაც მუშაობთ ევროპის გადაიარაღებაზე, რაც ევროპას მისცემს მეტ შესაძლებლობას ორიენტირდეს სამხედრო შესაძლებლობებზე. ეს კი დღევანდელი საფრთხეების საპასუხოდაა საჭირო. 800 მილიარდი ევროს მობილიზებითა თუ მეტი პასუხისმგებლობის აღებით ჩვენსავე მხრებზე, ჩვენივე უსაფრთხოებისთვის, რადგან ეს სასწრაფოა. ევროპელი ლიდერები ამერიკის ახალ პრეზიდენტს ახსენებენ, რომ ნატო მუდამ იყო შტატების ლოიალური მეგობარი და მისგანაც იგივეს ელიან. თუმცა მიუხედავად ამისა, ევროპაში მომწიფდა აზრი, რომ ამ ეპოქაში ამერიკაზე დამოკიდებულება კონტინენტს ნაკლებად ეფექტიან ძალად აქცევს. ამიტომ დროა ევროპამ საკუთარი თავი თავადვე გააძლიეროს. საფრანგეთის პრეზიდენტის აზრით, ამისათვის საჭიროა ბირთვული შეკავების გაფართოებაზე მსჯელობაც. მისი იმ ქვეყნებზე გავრცელება, რომელსაც ასეთი არსენალი არ მოეპოვება. ევროპაში არიან ისეთი ქვეყნები, რომლებიც გაფართოების იდეას ემხრობიან, თუმცა ვიწროდ ნატოს კონტექსტში. კერძოდ, საუბარია უკრაინის დასაცავად, მასზე კოლექტიური თავდაცვის, ანუ მეხუთე მუხლის გავრცელების იდეაზე. ეს ყველაფერი კი ალიანსის წევრობის მიღმა. ვფიქრობ, ნატოს მეხუთე მუხლის გაფართოება გაცილებით ეფექტური იქნება. ეს არ არის ნატოს წევრობა, თუმცა გულისხმობს იმავე დაცვის უზრუნველყოფას უკრაინისთვის, ნატოს სახელმწიფოების მხრიდან. ვფიქრობ, ეს იქნება სტაბილური, ხანგრძლივი, ეფექტური უსაფრთხოებითი გარანტია. იმაზე უკეთესი, ვიდრე ზოგიერთ განცხადებაში მოვისმინე. ასე რომ ეს არის ერთ-ერთი შეთავაზება, რომელიც მაგიდაზე ჩვენი მხრიდან დავდეთ. ჩემი აზრით, უკრაინაში ევროპული ძალების განთავსების იდეა იქნება ეს ბრიტანული თუ ფრანგული ძალები ყველაზე კომპლექსური და ნაკლებად ეფექტიანი გადაწყვეტაა. მე გამოვრიცხე იტალიური ჯარების გაგზავნის შესაძლებლობა უკრაინაში. ვფიქრობ, მეტი უნდა ვიფიქროთ სხვა უფრო გრძელვადიან გადაწყვეტაზე. სხვა საკითხია გაეროს სამშვიდობო ძალების გაგზავნის იდეა, რადგან ეს ძალები ერთვებიან თავად სამშვიდობო პროცესებშიც. ეს არაა შეთავაზება, რომელიც ახლა განიხილება. მოცემული საფრთხეებისა და იმის ფონზე, რაც უკრაინაში ხდება, უნდა ავაშენოთ ავტონომიური თავდაცვის შესაძლებლობები ევროპელებისთვის. თუ ჩვენ მართლა გვსურს ფართო მასშტაბის ევროპული პროექტების განხორციელება ევროპის ინდუსტრიულ სექტორში, დაგჭირდება ევროპული ფული. რუსეთმა საკუთარი პოზიციები მკაფიო გახადა. მან თქვა არა ნატოს, არა უცხოურ ჯარებს. მათ სურთ იხილონ უკრაინის დემილიტარიზაცია, მისი ნეიტრალობა. ეს პირობები მიუღებელია უკრაინელებისთვისაც და ჩვენთვისაც. ვადასტურებთ ევროპელების მზაობას საგანგებო მხარდაჭერა გაუგზავნოთ უკრაინას და მივაწოდოთ მათ საკვანძო საჭიროებები, მათ შორის შეერაღება. ვსაუბრობთ ცეცხლის შეწყვეტაზე ცასა და ზღვაში, ასევე ევროპული ან არაევროპული ძალების განთავსებაზე უკრაინის მიწაზე, ან სხვა სახის გარანტიებზე. რატომ ვართ ევროპელები და სხვები უკრაინასთან დაკავშირებით ასე განწყობილი? იმიტომ რომ აგრესორი ბირთვული ძალაა, ასე რომ საკმაოდ ლეგიტიმურია ევროპამ საკუთარი თავისთვის ბირთვული შეკავებაც განიხილოს.
ევროპულ უსაფრთხოებაზე მსჯელობაში ერთვებიან ევროკავშირის არაწევრი, თუმცა ნატოს მოკავშირე გავლენიანი ქვეყნები. ასეთია თურქეთი და დიდი ბრიტანეთიც. ისინი თვლიან, რომ საერთო სივრცის უსაფრთხოებაზე ერთობლივი მუშაობაა საჭირო. ლონდონი იმისათვისაც მზად, რომ უკრაინაში სახმელეთო ჯარებიც გაგზავნოს, მშვიდობის დასაცავად. თუ ასეთი შედგა, ბრიტანეთის თავდაცვის მდივანი ამ თემაზე ამერიკელ კოლეგასაც ესაუბრა, რომელმაც თქვა, რომ უკრაინისთვის სამხედრო დახმარების შეჩერება ჯერჯერობით დროებითი ზომაა. თქვენ გამოგვიწვიეთ ჩვენ იმაში, რომ გავაძლიეროთ ძალისხმევა უკრაინის თავდაცვის ხარჯებისა და ევროპული უსაფრთხოების მიმართულებით. მე გეუბნებით, რომ ჩვენ ეს გავაკეთეთ, ვაკეთებთ და გავაკეთებთ მომავალში. გასულ კვირას ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა თავდაცვის ხარჯების ყველაზე მასშტაბური ზრდის შესახებ ცივი ომის შემდეგ. ჩვენ უფრო შორს სავალთ. ვფიქრობთ, ჩვენ საერთო ინტერესში იქნება თუ ევროპული უსაფრთხოებისკენ მიმავალ ნაბიჯებს ერთად თურქეთის ჩართულობით გადავდგამთ. ამ მხრივ უდავოდ მნიშვნელოვანია მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ტრანსატლანტიკური კავშირი და მივიღოთ მტკიცე მხარდაჭერა ჩვენი მოკავშირე ამერიკის შეერთებული შტატებისგან. ჩვენ მხარს ვუჭერთ უკრაინაში დაუყოვნებლივი ცეცხლის შეწყვეტის იდეას ცასა და ზღვაში, რაც იქნება ნდობის მშენებლობისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯი მხარეებს შორის. ჩვენი ძალისხმევა მივახციოთ შეთანხმებას, რომელიც შავ ზღვაში მიმოსვლის უსაფრთხოების გარანტიებს შექმნის. სწორედ ამ იდეასთანაა თანხმედრაში. გამოთქმულ იდეებთან დაკავშირებით მოსკოვის წინააღმდეგობა უცვლელია. აქ კვლავ აცხადებენ, რომ ევროპის მხრიდან ბირთვულ ქოლგაზე და ნატოს წევრი სახელმწიფოების ძალების უკრაინაში განლაგებაზე საუბარი კრემლისთვის საფრთხეა. დათმობებზე წასვლის ნიშნები აქ ჯერ არ იკითხება. რაც შეეხება უკრაინას, ცნობილია, რომ მომდევნო კვირას უკრაინის პრეზიდენტი საუდის არაბეთში ჩაფრინდება. ადგილზე ის მაღალი დონის წარმომადგენლობას დატოვებს, რომლებიც ამერიკულ მხარესთან მოლაპარაკებებს შეუდგებიან. კიევი მზადაა მინერალებთან დაკავშირებულ შეთანხმებას ხელი საბოლოოდ მოაწეროს.